Порты сать державу давит, мать Россия всеми правит. Сердце ухнет, сердце ахнет, на планете Русью пахнет, на планете Русью пахнет. Vale. Lela, mommy smets, ერთი საათი რო ვრეკავ აქ, ეს რა სიმღერა რა არის? ა ბატონო, ბევრი აბონენტი გვკავშირდება, ბოდიში ხეთით რომ დაგაკონექტისმეთ. ხო და რა მაინტერესებს ახლა მეორეჯერ კარგი სამგეთყვით ჩემს გულისტკილოს და შეკითხვას ეს სიმღერა აღარ გამაგონოთ ამ ნომერზე და რა მაინტერესებს ახლა ინტერნეტი როგორ ჩავრთო? კრედიტი სახება გსურთ? ინტერნეტი, კრედიტი და ინტერნეტი განსხვავდება. ა ბატონო, ბოდიში ხეთით ვერ გავიგე თქვენი კითხვა. ინტერნეტი როგორ ჩავრთო მობილურში? დიახ ბატონო, 1 წუთი დამალოთ გადაგი. თუ არ გესმის, გგონი მანდ არ უნდა იჯდე. ბატონო. აკამდე გისარგებლია ამ ტელეფონით? არა. გისარგებლოთ ელჯით, ხო? კი. დიახ. ყველა ტელეფონი პარამეტრებს ავტომატურად ვერ იღებს იმისათვის, რომ ისარგებლოთ ინტერნეტს. დრატოვით ხომ? ვიზე ნაკლები ტელეფონი მაქვს. აა ბატონო, მე სათვითქავს უბრალოდ გვიფიქსირდება, რომ თქვენი ტელეფონი პარამეტრებს ავტომატურად. ანუ რაღაც სჭირს, რაღაც გაფუჭებული აქვს, მითხარი პირდაპირ არ გეცნობები. არა ბატონო, უბრალოდ თქვენი მოდელი LG GB-R2 პარამეტრებს ავტომატურად ვერ იღებს იმისათვის, რომ პარამეტრები გაასწოროთ, უნდა შულო შეიქხვარ რაღაც.